მეროვანი უჯრედი, ეს არის სხეულის საწყისი უჯრედი, ანუ მშობელი უჯრედი, რომლისგანაც წარმოიქმნება კანი, ძვლები, ნერვები, კუნთები, აბსოლუტურად ყველაფერი, ორგანოებიც კი წარმოიქმნება. ღეროვანი უჯრედები სხეულს ეხმარება განახლებაში, აღდგენაში და შეკეთებაში. როდესაც რაიმე არის ორგანიზმში დაზიანებული, ტრავმა, ანთება, ნებისმიერი დაზიანების დროს ღეროვანი უჯრედები მიემართებიან აი ამ პრობლემისკენ და აკეთებენ აღდგენას. დაზიანებულ უჯრედებს ანაცვლებენ კარგი უჯრედები და იწყება აშენება, იქნება ეს ძვალი თუ ნებისმიერი ორგანო. და რა თქმა უნდა, როცა საკმარისი რაოდენობით არის სისხლში ღეროვანი უჯრედები, სწრაფად ხდება აღდგენითი პროცესები. მისი ნაკლებობის მიზეზი სისხლში შეიძლება იყოს ქრონიკული ანთებითი პროცესები, ცუდი ძილი, მოუწესრიგებელი კვება, ტოქსინები, დამოკიდებულება ალკოჰოლზე და სიგარეტზე, ასევე სხვადასხვა მავნე ნივთიერებებზე. ასაკის მატებასთან ერთად სისხლში უფრო და უფრო ნაკლები ღეროვანი უჯრედები გამოიყოფა. და როდესაც ცოტაა სისხლში ღეროვანი უჯრედები, აღდგენითი პროცესები ნელა ან საერთოდ შესუსტებულია და არ მიმდინარეობს. იწყება დაღლილობა, კანი კარგავს ელასტიურობას, იწყება ანთებითი პროცესები, უარესდება კოგნიტური უნარები და მეხსიერება. შედეგად ადამიანი უფრო სწრაფად ბერდება და ორგანიზმი კარგავს თვითაღდგენის უნარს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მოვიწესრიგოთ ძილი, ვივარჯიშოთ, გავხდეთ სტრესების მიმართ უფრო ამტანები და მივიღოთ ისეთი ძვირფასი პროდუქტები, როგორიც არის სტემი, სტემი 3D პლუსი, რომლებიც ამრავლებენ ღეროვან უჯრედებს, ააქტიურებენ ნადპლუსის მოქმედებას და თვითაღდგენას მოკლედ უწყობენ ხელს. ამ პროდუქტების მიღების შემდეგ თქვენი სხეული და გონება ნამდვილად გეტყვით მადლობას, რომ ხართ თქვენი სხეულის მადლიერი მეპატრონე და არა უბრალოდ დამთვალიერებელი.